ქვაში გინდა არ გინდა მიდი არჩევნებზე და დაუჭირე მხარი 48 ნომერს. 2012 წლის შემდეგ პირველად მთელი საქართველო ერთი სურვილით და მოთხოვნით თავისუფლების მოედანზე ისევ შეიკრიბა არანაციონალურ მოძრაობას. ამ ლოზუნგის ქვეშ 100,000-ზე მეტი ადამიანი პატრიოტთა ალიანსის მიერ ორგანიზებულ აქციაზე გაერთიანდა. ქვეყნის ცენტრალურ მოედანზე შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით პარტიის ლიდერებმა დავით თარხარმოურავმა და ირმა ინაშვილმა მიმართეს მათ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ჩადენილი დანაშაულები. კიდევ ერთხელ გაიხსენეს და აღნიშნეს, რომ საზოგადოება მხარი 28 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებზე სალომე ზურაბიშვილს უნდა დაუჭიროს. არჩევანი ეხა ერთია, მხოლოდ ერთი, ან ვაშაძე, ან ზურაბიშვილი. უნდა გავიგოთ ეს, რომ არ შეიძლება არჩევნებზე არ მისვლა, არ შეიძლება ყველას წაშლა, არ შეიძლება. უნდა მიხვიდე, უნდა დაუჭირო მხარი ზურაბიშვილს და ისე უნდა მოხდეს, რომ 80%-ით მოუგოთ მაგათ, 80%-ით, არა ცოტა პროცენტები. მინდა კიდე ერთხელ გავიაზროთ, ვინ არის ეს ხალხი. ეს არის ხალხი, ვინ 300,000 კაცი ჩასვა ციხეში, 300,000 კაცი, მოსახლეობის 10%. ვინც აწამა, მოკლა ხალხი, ჩააბარა ტერიტორიები, გაყიდა კოდორი, გაყიდა ახალგორი. ციხეში, გახსოვთ სააკაშვილი იძახდა ყველა ციხეშიო. სააკაშვილი ციხეში, ბოკერია ციხეში და მთელი ეს ხალხი. არავით არის დანდობა. არავინ იფიქროს, რომ ჩვენ დღეს ამი დავასრულებთ. ბრძოლა ეხლა იწყება, ეხლა. ესენი თუ არ დავსაჯეთ, თუ არ მოვსპეთ, გავადადგურეთ, საერთო თუ არ გაქრეს ნაციონალური მოძრაობა, ქვეყანა არ დამშვიდდება. ამიტომ ბრძოლა ეხლა იწყება. ეხლა ვნახავთ არჩევნების მერე, იცით თქვენ, რეზოლუცია არის, სადაც ლაპარაკია, რომ დაერქვა ამას სააკაშვილ ბოკერიას რეჟიმი და 6 თვის ვადაში დაისაჯონ. აი ახლა გამოჩნდება, ვინ მოაწერს ხელს, ვინ არა ამ რეზოლუციას. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, რომ რეზოლუცია იქნას მიღებული. როცა ჩვენ ვამბობთ არა ნაციონალურ მოძრაობას, ჩვენ ვამბობთ არა პატიმრების წამებას, არა! არა ახალგაზრდების ქუჩაში მოკვლას, არა ქონების წართმევას, არა ჩვენი ქვეყნის მიწების ჩაბარებას. საქართველო ქართველი ხალხის არის. ბოკერიები, სააკაშვილები არ გამოსწორდებიან. არ დაუთმობთ საქართველოს ამ მანიაკებს. ამიტომ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ყველა, უნდა მოვიკრიბოთ ძალები, უნდა მივიდეთ არჩევნებზე, მხარი დაუჭიროთ ზურაბიშვილს და იცოდეს ქალბატონმა სალომემ, რომ მას ირჩევს არა ქართული ოცნება, არამედ ქართველი ხალხი უკვე. და ქალბატონი სალომე პასუხისმგებელია ქართველი ხალხის წინაშე, ქართველ ხალხს არავინ აღარ უნდა უღალატოს. პარტიის ლიდერების შემდეგ სცენას საზოგადოებისთვის ცნობილ ადამიანებს და იმ პირებს დაეთმოთ, ვინც ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის საკუთარ თავზე გამოსცადეს. შულმოკლულმა მშობლებმა საკუთარი ტკივილი საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენეს და იმ საფრთხეებზე ისაუბრეს, რომელიც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების დაბრუნებას მოჰყვება. სცენაზე სიტყვით გამოსვლის დროს მოქალაქეებმა მმართველი პარტიისგან მოითხოვეს, რომ ყოფილი ხელისუფლების მმართველობა შესაბამისი შეფასება მიეცეს, რათა ქვეყანას წარსულში აღარ დაბრუნდეს და მომავალში ნაციონალური მოძრაობის მობრუნების საფრთხის წინაშე საზოგადოება აღარ აღმოჩნდეს. ჩვენ აღარ დაუშვებთ კოჰაბიტაციას. ეს უნდა იყოს დასასრული კოჰაბიტაციის და სწორედ უნდა გამოცხადდეს რეჟიმად ნაციონალური მოძრაობა. პასუხი უნდა აგონ ყველა დანაშაულზე და ასევე უნდა იკრძალოს ნაციონალური მოძრაობა როგორც პოლიტიკური პარტია ამ კრიმინალებს, რომლებსაც საშინელებები აქვს ჩადენილი, მთელი საქართველო შავებში გაახვიეს. ეს ბოროტება ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს ჩვენს ქვეყანაში. მინდა მიოწინო ხმა ვაშაძეს, რომ 2000 კაცი რო გამოყო, 2000 ერთად მე მიანგარიშოს. მე არ დაუშვებ, თქვენ არ დაუშვებთ ქართველ ხალხს, ამ გაუბედურებულ ხალხს, შვილ, დედას, მამას, ძმას, დას,
აჭირდება გაყალბება. ქართველი ხალხი ბრმა და ყრუ არ არის, ყველაფერს გააკეთებს და მართლაც ერთხელ და სამუდამოდ ხო უნდა მოვისუნთქოთ არა, სამართალმა ხო უნდა იზეიმოს. ადრე ვთქვიდე, ეხლაც გავიმეორებ, მე რა რაღა დამჩენია ერთი ორი დღე და მინდა რომ სულხანთან რომ წავალ მიუტანო. აი ეს ამბავი რომ საქართველოში სამართალმა იზეიმა მეთქვი. ძალიან მიხარია დღეს ამდენ ხალხს რომ ხედავ ჯალათების და მკვლელების წინა აღდეგ შეკრებილს. ძალიან მიხარია, მაგრამ იმავდროულად ძალიან წუხვარ, რომ ეს ჯალათები და ეს მკვლელები დღემდე დაუსჯელად დადიან. რა არის ამის მიზეზი? რატომ არის, რომ იმ 300,000 ხელმოწერას, რომელიც პატრიოტთა ალიანსმა შეაგროვა, რომ სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება მიეცა ნაციონალური მოძრაობისთვის, როგორც დანაშაულებრივი რეჟიმისთვის, ვერ ბედავს ხელისუფლება, რომ ასეთი შეფასება მისცეს. ამის მიზეზი არის ის, რომ სამწუხარო დღეს საქართველო არ არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. დღეს ფარველები ყავს ნაციონალურ მოძრაობას ქვეყნის გარეთ, ევროპაშიც, ამერიკაშიც, და ამ ფარველებს აღარაცხობთ, რომ მათი დანაშაული გამომჟღავდეს. ამაზე დიდი კონსილიუმი ჯერ არ შეკრებილა საქართველოში. დიაგნოზი დასმულია. არა უზნეობას, არა ბოროტებას, არა გაუნათლებლობას, არა არაეროვნულობას, არა ჩაგრას. დიაგნოზის შემდეგ საჭიროა მკურნალობა. მკურნალობა იქნება წინადადების გამართლებას შემდეგისა. იქნებ დადგა დრო საქართველოს მისცეს მაგალითი სოფლიოს. ხელისუფლებები შეიცვალონ ტვინისუფლებებით. გარდა გახმაურებული საქმეების აქციაზე მისულ საზოგადოებას კულტურული მემკვიდრეობის მძიმე მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია ჟურნალისტმა ნინო მიქიაშვილმა მიაწოდა. მან სიტყვით გამოსვლისას ყურადღება იმ პოლიტიკაზე გაამახვილა, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით ნაციონალური მოძრაობის დროს იყო და აღნიშნა, რომ დღესაც სფეროს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები მართავენ. ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი მუზეუმები დღეს სააკაშვილის ხელისუფლების ნარჩენების ხელშია. იმიტომ აფეთქდა საყდრისი 2014-ში ზუსტად, რომ ის უწყებები, რომლებიც უნდა იცავდნენ კულტურულ მემკვიდრეობას, ისინი პირიქით ხელყოფენ მას და დაკვეთებს ასრულებენ. თქვენს უკან აი შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმია ნაცმოძრაობის ერთ-ერთმა ნარჩენმა. დავით ლორთქიფანიძემ აი ამ მუზეუმის დაშლა განადგურება დაიწყო და დღემდე წარმატებით აგრძელებს. თავისუფლების მოედანზე მისულ 100,000-ზე მეტ მოქალაქეს მხოლოდ ერთი სურვილი აერთიანებდათ. ისინი ღიად მოითხოვენ, რომ ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივი რეჟიმი არ დაბრუნდეს და საზოგადოებამ მათ მართველობას უარი უთხრას. რიგითი მოქალაქეები ყოფილი ხელისუფლების მიერ ჩადენილ შემზარავ დანაშაულებს იხსენებდნენ და საზოგადოებას სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერისკენ მოუწოდებდნენ. ჩვენ 2012 წელს 1 ოქტომბერს ჩვენ ეროვნულებმა დაუჭირეთ მხარი პარტია ქართულ ოცნებას და დღესაც უჭერთ მხარს, იმიტომ რომ არ მოვიდეს ნაცები, ნაციონალები საქართველოში, თორემ გარდაუვალია სისტმის ზრა. აქცია შემოუერთდი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ არ დაუშვათ იმ პარტიის რევანში, რომელმაც ძალიან ბევრი ცუდი საქმე გაუკეთა საქართველოს და ამავე დროს გავაფრთხილოთ ქართული ოცნება, რომ ძველ ცუდ საქმეებს თუ გააგრძელებს ისე დასაკეთეთ და 6 წლის განმავლობაში ძალიან ცუდად დაამთავროს და ძალიან მალე. გვინდა რომ ქართული ფასეულობები ყოველთვის უცვლელად დარჩეს, არ გვინდა ნაციონალური მოძრაობა და გვინდა რა ჩვენი ღირსება ის რაც გააჩნია ქართულ ხალხს, ეს ყველაფერი შენარჩუნებული იყოს ყოველთვის ჩვენი მომავლისთვის. მიზანი მიღწეულია, გამარჯობა გარდაუვალია, მივესალმები დღევანდელ დღეს 28-ში ეს ყველაფერი ესე ვთქვათ დავაფინალოთ და ყველაფერი იქნება კარგად. იმედი მაქვს, ოცნება მოვა გონს.
და მოუსმეს პატრიოტთა ალიანსს. ქვეყნის ისტორიულად უკან დაბრუნებას არც ერთი ქვეყნისთვის დედამიწის ზურგზე სიკეთე არ მოუტანია და დარწმუნებული არავა რომ ჩემ ქვეყანას ეს სიკეთეს მოუტანს. Патриота Альянсы сакутари позициис дафиксирებას акციების შემდეგ ახლა უკვე საკანონმდებლო ორგანოში გააგრძელებს არჩევნების შემდეგ დეპუტატებს იმ რეზოლუციაზე მსჯელობა მოუწევთ რომლის მიხედვითაც პოლიტიკური პარტია საზოგადოებასთან ერთად სააკაშვილ ბოკერიას მართლობის პოლიტიკურ სამართლებრივ შეფასებას ითხოვს სწორედ პლენარულ სესიაზე გაერკვევა რომელი დეპუტატი იქნება 300000-ზე მეტი ამომრჩევლის ერთგული და ვინ დაუჭერს აღნიშნულ რეზოლუციას მხარს